არჩევნების მეორე ტურში თუ აპირებთ მონაწილეობის მიღებას? კი, აუცილებლად. რატო არ უნდა მივიღო ახლა, როცა საქართველოს მოქალაქე ხარ, რატო არ უნდა მივიღო? რაც უნდა იკარგოს ჩემი. მინდა რომ მონაწილეობა მივიღო. არა ვარ ისე ჩამოწერილი ბებერი, რომ ჩემ სიტყვას ფასი არ აქვს. თუ ღირსები არიან, რატო არა? მე რომელნი ავირჩიო? ვინ არიან კანდიდატები, იცით? მე კანდიდატი არ ვიცი. მე ოცნების ხალხი უნდა ავირჩიო. არა, არა. რატომ? ჩვენ პოლიტიკაში არ ვერევით. გამგებელი იქნება თუ რა იქნება, მე ჩემი უნდა ავირჩიო. არჩევნების მეორე ტურში მონაწილეობას თუ აპირებთ? რა თქმა უნდა. როგორ შეიძლება აპირებას რა ქვიან, ეგ რა არის? ხო არის სავალდებულო ყველა მაცხოვრებელმა რომ წავიდეს და მისცეს ხმა. აბა რა, სამშობლოსთვის, ქვეყნისთვის, თელავისთვის. რა თქმა უნდა, კაი მთავრობა მოდის და უნდა ავირჩიოთ. აუცილებლად. არა. არც პირველში მიმიღია და არც მეორეში. რატომ? რა აზრი აქვს? Знаете, чем больше выбираешь, тем хуже. Надо всегда знать одну партию. Если правящая партия, она уже есть, значит, все хорошо. Ага, значит, мечта. Мечта, конечно, наша мечта. არა, არ რატომ? რა ვიცი, აბა მაშინ ვიცოდი და ეხა თითქოს აღარ არის არჩევნები, არ მიდივარ. ვინ იღებს მონაწილეობას მეორე ტურში, იცით? არა. მგონი არ ვიცი. არ ვიცი.